გალაკტიონს ნუ მიკითხავ დამღალა გაიტანეთ ოთახიდან წიგნები ზამთრის კვნესა მიწას სხივმა ახარა შენამ დღიდან გაზაფხული იქნები მინდა შენი ფერიების სიმღერა მთვარეულს ბოლო მთვარეს გპარავდე დამასიზმრე მზის ფიალა სხივება მიმიყვანე შორი ტაძრის კარამდე დავასრულე ფუჭი ღამის ტრაური ალიონის დიაცი უცეს მეღირსე გამოაღეთ კარიბჭენი ტაურის ვაგვიანებ ანგელოსთა მეჯლისზე ღამე ფიქრმა ტირიფება დახარა ოთახიდან გატანილი სამყარო სახარებას ნუ მიკითხავ დამღალა მზეზე მინდა გესაუბრო მაღალო მინდა ღამე ოღონდ ღამე უძილო მინდა თვარიცას დასმული წერტილი მინდა ფიქრი ტმაზე ჩუმი უძირო ზეცა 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 ფეხქვეშ თელილი მიწის გუნდას მზითამოთხილ სიღმიდან გუმბათებზე სხივთა ცეკვა უგალობს იუდას რომ სული ვერცხლად უღირდა თავდაბლობა ნახე მისი უფალო დარჩა ქუჩა გიში მარტის ამარა დაჩნენ ქარში გაცვეთილი წიგნები ზამთრის კვნესა მიწას სხივმა ახარა შენამ დღიდან გაზაფხული იქნები